ჭიათურელი ექიმის სხეულის განზრახ დაზიანებაში ბრალდებული თუთარაშვილის საქმეზე 20 დეკემბერს სასამართლო ექსპერტები დაიკითხებიან. დღეს კი საჩხერის რაიონულ სასამართლოში ბრალდებისა და დაცვის მხარეებს მოუსმინეს. ჭიათურის საკრებულოს წევრს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელ მალხაზ თუთარაშვილსა და ექიმ ხახიშვილს შორის ინციდენტი 27 ივნის ჭიათურაში მოხდა. ხახიშვილის ავადმყოფს რეანიმაციულ განყოფილებაში მოათავსეს, დაშავებული რამდენიმე დღეში გარდაიცვალა. თუთარაშვილის წაყენებული ბრალი 4-დან 6 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ხახიშვილის მეუღლე ამტკიცებს, რომ ექიმი ჯგუფური დანაშაულის მსხვერპლი გახდა და საქმეში მონაწილე სხვა პირების დაშას ითხოვს. ექსპერტების ჩვენებით ნათელი მოეფინება იმ გარემოებას, თუ რა გარემოებაში იქნა რეალურად მოკლული ალიკა ხახიშვილი. ეს არ არის ერთი ადამიანის მიერ ჩადენილიდან, ეს არის ჯგუფური დანაშაული და ამაზე ყველამ უნდა აგოს პასუხი, ვისაც თუნდაც ხო ოდნავ დანაშაულიც მიუძღვის ამ საქმეში და რომელიც მონაწილეობდა ამ ფაქტში. მე არ დავთმობ ამას.